სტუდია სხივების მოსამზადებელი ჯგუფის ხელმძღვანელმა გაგა გულიაშვილმა ახსაზრდელების საჩხერის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის სცენაზე შეკრიბა და კონცერტით აკაკი წერეთლის საიუბილეო წელი აღნიშნა. არაერთის კონცერტი ჩამიტარებია, მაგრამ აქ არიან მოსწავლეები, პატარები, რომლებიც პირველად მოვიდნენ. თითქმის სტუდია 2 წლამდე ითვლის თავის ასაკს და გვაქვს, რა თქმა უნდა, წინ ბევრი პერსპექტივები, რომ ჩავატაროთ ბევრი საინტერესო კონცერტი და მაყურებელი დარჩეს კმაყოფილი და რაც საკვირველია ბავშვებიც. სიმბოლურია, რომ კონცერტი აკაკი ნადირაძემ აკაკი წერეთლის ლექსით გახსნა. თუ ჩემს სამშობლოს გამოაღვიძებს ჩემი სიკვდილი, აჰა, მეც მზად ვარ. მარტი ჯალათო, შენი მახვილი შეუბრალებლად ზედ გულზე დამკარ. ეს არის ამ ბავშვების პირველი გამოსვლა და წმინდა წარმატებები უსურვო, ძალიან კარგად არის ორგანიზებული აღნიშნული ღონისძიება და ასევე ხელმძღვანელს გაგა გულიაშვილს ვისარგებლებ შემთხვევას და მადლობას გადავუხდით. გარდა ამისა, საჩხერეში უკვე აქტიურად შევიდა მზადება აკაკიობის ღონისძიებისთვის. შესრულდა სიმღერა კინოფილმიდან ბაში აჩუკი, სცენაზე გაცოცხლდა აკაკი წერეთლის იგავ-არაკი მგელი და კრავი. ნაჩვენები იყო პოეტის ცხოვრების ამსახველი ფოტოკოლაჟი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი და კოხტო კონცერტი გამოვიდა და მომავალში კიდევ უფრო კარგი იქნება ჩემი აზრით. განწყობა ძალიან დიდი არის, უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდ მადლობას მოვახსენებ პედაგოგ გაგა გულიაშვილს, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომა ჩადორათ ამ ბავშვებს სცენამდე გამოიტანათ ის, რაც დღეს მოიტანეს. და ბავშვებმაც ხელი შეუწყეს, მომზადებულები ძალიან კარგად არიან. საჩხერის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლთან არსებულმა სტუდია სხივების მოსამზადებელ ჯგუფში სულ 14 ბავშვი ირიცხება. სტუდია 2 წლისაა. გაგა გულიაშვილის განცხადებით, ეს ბავშვები ფართო აუდიტორიის წინაშე პირველად წარსდგნენ. სულ 28 ნომერი შესრულდა. ესენი ძალიან პატარები არიან, მაგრამ დღევანდელი დღე მაინც ჩვენი მუშაობა, პატარების ინტერესები, მათი გემოვნება, მათი შესაბამისი რეპერტუარი გათვალისწინებული იყო და შემიძლია ვთქვა, რომ პატარებმა მართლაც წინვალედ გაართვეს თავი. საკმაოდ კარგი ნომრები წარმოაჩინეს და ალბათ რაჯობია ამ შემოქმედებით კონცერტებს, დღეებს, რომლებიც ბავშვები, არა მარტო ბავშვები, არამედ თვითონ მაყურებელიც გაყოფილი რჩება. სტუდია სხივები კონცერტის გამართვას მომავალშიც გეგმავს.